გამარჯობა, ჩვენი სალექციო კურსის თემა აპოპტოზი და უჯრედის პროლიფერაცია. კურსის განმავლობაში მე შევეცდები მოგაწოდოთ ინფორმაცია აპოპტოზის, უჯრედის პროლიფერაციის შესახებ, გაგაცნოთ ის პირობები, რომელიც აუცილებელია ამ ორი პროცესის ნორმალური მიმდინარეობისათვის, როგორ ხდება მათი რეგულაცია, თუ რა მნიშვნელობა აქვს მათ ორგანიზმის ნორმალურის და განვითარებისათვის. Ამასთანავე ჩვენ გავეცნობით იმ ძირითად მეთოდებს, რომელთა გამოყენებითაც ხდება ამ პროცესების შესწავლა დღესდღეობით თანამედროვე მსოფლიო კვლევით ლაბორატორიებში. Ეს თქვენ საშუალებას მოგცემთ თქვენი შემდგომი კვლევების დროს უფრო გაგიმარტივდეთ ექსპერიმენტის სწორად დაგეგმვა, სწორი მეთოდიკის შერჩევა, რაც აუცილებელი პირობა საბოლოო შედეგის ეფექტურობისათვის. ახლა უშუალოდ გადავიდეთ საკითხზე. გარკვეული ქიმიური ნივთიერება ან თვით უჯრედით შეიძლება სხვა უჯრედის დაღუპვის მიზეზი გახდეს. უჯრედი შეიძლება დაიღუპოს ორი გზით. ერთი ეს არის ნეკროზი, მეორე კი აპოპტოზი. Ну, თავისთავად, როგორც ხედავთ, ეს იგი უჯრედის დაღუპვა, ეს საბოლოო შედეგი ამ ორივე პროცესის დროს ერთი და იგივეა, მაგრამ უნებრივია ისმის კითხვა, რომ ეს ორი პროცესი ერთმანეთისგან განსხვავდება. Ну, დასაწყისში უპრიანი იქნება, თუ ჩვენ რამოდენიმე ტერმინს გავმარტავთ. Кажут, ეს ნეკროზი, რა არის ნეკროზი? ნეკროზი ეს არის უჯრედის მეორადი სიკვდილი, ნეკროზი პათოლოგიური პროცესია ზოგადად, ის ნორმაში არ მიმდინარეობს და ნეკროზის გამოწვევა ხდება უჯრედზე რაღაცა გარკვეული სერიოზული ზემოქმედებით, ეს იქნება ფიზიკური თუ ქიმიური ზემოქმედება. რაც შეეხება აპოპტოზს, ეს არის უჯრედის ნორმალური, ანუ დაპროგრამებული სიკვდილი. ეს ფიზიოლოგიური პროცესია და ეს ნორმალურ და განვითარების დროს აპოპტოზის პროცესს ყოველთვის აქვს ადგილი. აპოპტოზი საჭიროა იმისათვის, რომ ორგანიზმმა მისთვის არასასურველი უჯრედები მოიშოროს. ამასთანავე კიდევ ერთი ტერმინი მინდა განვარდოთ აქვე, ეს არის ციტოტოქსიურობა. ციტოტოქსიურობა არის ქიმიური აგენტის ან უჯრედის თვისება, გამოიწვიოს სხვა უჯრედის სიკვდილი. ნეკროზისგან და აპოპტოზისგან განსხვავებით, ეს ციტოტოქსიურობა არ არის სიკვდილის მექანიზმი. ეს არის უბრალოდ თვისება გარკვეული აგენტისა, მოკლას უჯრედი. Да, იცით, ეს ტერმინი ციტოტოქსიურობა თავის თავში არ მოიცავს, იგი არ მიგვანიშნებს უჯრედის სიკვდილის სპეციფიურ გზაზე. რადგან ხო, აი აქ არის წარმოდგენილი, აღნიშნულ სლაიდზე წარმოდგენილია T უჯრედი, აი ეს ნარინჯისფერი, რომელიც კლავს კიბოს უჯრედს. Радган апоптоზი და ნეკროზი, ეს არის განსხვავებული მექანიზმები, უჯრედის სიკვდილის განსხვავებული მექანიზმები. ცხადია, რომ მათ აქვთ გარკვეული ცვლილებები, მხოლოდ მათთვის დამახასიათებელი სპეციფიური ცვლილებები. Ну, ეს არის ესე იგი შეეხება, თქვათ, მორფოლოგიური ცვლილებები, სხვადასხვა არის, თქვათ, ნეკროზის დროს, აპოპტოზის დროს, ბიოქიმიური ცვლილებები, ფიზიოლოგიური ცვლილებები. Ну, პირველად განვიხილოთ, თქვათ, რა მორფოლოგიურ ცვლილებებს აქვს ადგილი თითოეული მათგანის დროს. ნეკროზის დროს membranis ერთიანობის დაკარგვა ხდება. ხოლო აპოპტოზის დროს membranis დაწყულონება ხდება პირველ რიგში. ამ დროს იგი ადგილი აქვს ქრომატინის აგრეგაციას ბირთვის membranასთან. აპოპტოზი იწყება ბირთვის შეკუმშვით. ციტოპლაზმის შეკუმშვით და ბირთვის კონდენსირებით. ხოლო ნეკროზი იწყება მიტოქონდრიის და ციტოპლაზმის გაჯირჩვებით. ესე იგი საპირისპირო პროცესთანა გვაქვს საქმე. ნეკროზი მთავრდება უჯრედის ტოტალური ლიზისით, ხოლო აპოპტოზი მთავრდება უჯრედის დანაწევრებით, უფრო მცირე ზომის ნაწილაკება და სწორედ აი ამ მცირე ზომის ნაწილაკებს, რომლებიც membranit არის შემოსაზღვრული, ეწოდებათ აპოპტოზური სხეულაკები. ნეკროზის დროს ასეთი ტიპის სხეულაკების წარმოქმნას ადგილი არ აქვს.
organelების დისინტეგრაცია მიმდინარეობს ამ ნეკროზის დროს, ხოლო აპოპტოზის დროს ძალიან მნიშვნელოვანი ხდომილება ეს არის ფორების წარმოქმნა მიტოქონდრიის მემბრანებზე, მიტოქონდრიულ მემბრანებზე, რაც მათ განლაცხდის სხვადასხვა ქიმიური აგენტებისათვის და ეს მიმდინარეობს ბისელური ოჯახის ცილების მონაწილეობით. Du hast Armut genannt, ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Rat შეეხება ბიოქიმიურ ცვლილებებს. Ნეკროზის დროს იონთა ჰომეოსტაზის რეგულაციის მოშლა ხდება. Აპოპტოზი კი ეს არის აქტივობებისა და ფერმენტული პროცესების ერთიანობა. Ეს აქტიური პროცესია, იგი ენერგია დამოკიდებული პროცესია, მას ესაჭიროება გარკვეული ტემპერატურული რეჟიმი. Ხოლო რაც შეეხება ნეკროზს, ენერგია დამოუკიდებელია, ეს პასიური პროცესია და იგი მიმდინარეობს თვით 4 გრადუსზეც კი. Nekrozis dros DNA-ის დახლეჩვა ხდება შემთხვევითად. Გარკვეული არანაირი კანონზომიერება იქ არ არის დაცული და ამასთანავე DNA-ის ფრაგმენტაცია მიმდინარეობს უჯრედის ლიზისის შემდგომ. Რაც შეეხება აპოპტოზს, აქ DNA-ის ფრაგმენტაცია არაშემთხვევითი. Იგი მონო კაცრად განსხვავებულ მონო და ოლიგო ნუკლეოსომურ ფრაგმენტებად იხლიჩება და DNA-ის ფრაგმენტაცია იწყება უკვე მანამ, სანამ უჯრედის ლიზისი დაიწყებოდეს. Ამასთანავე ძალიან მნიშვნელოვანი ბიოქიმიური ცვლილება არის აპოპტოზისა მიტოქონდრიდან ციტოპლაზმაში სხვადასხვა ფაქტორები გამოთავისუფლდებიან. Ну, ასეთი არის ციტოქრომი C, IFE, ამას ჩვენ განვიხილავთ შემდგომ ლექციებში. Ძალიან მნიშვნელოვანი ბიოქიმიური ცვლილება ეს არის კასპაზური კასკადის გააქტივება. Ასევე აპოპტოზისას დამახასიათებელი ბიოქიმიური ცვლილება ალტერაციები მემბრანულ ასიმეტრიაში. Rat შეეხება ფიზიოლოგიურ თავისებურებებს. Ნეკროზი მოქმედებს ურთიერთ შემხებ უჯრედთა ჯგუფზე. Ხოლო აპოპტოზი შეიძლება განვითარდეს მხოლოდ ერთ უჯრედზე, ანუ აპოპტოზი შეიძლება დაექვემდებაროს თვით ერთი უჯრედიც კი. Აი ჩვენ წინ განხილულ სლაიდს თუ დაუბრუნებით ისევ ხედავთ, რომ აპოპტოზი ექვემდებარება ერთი უჯრედი, ხოლო მეზობელი უჯრედები სრულიად ნორმალურად გამოიყურებიან და ისინი აგრძელებენ თავიანთ ფუნქციონირებას. Apoptozi გამოიწვევა ესეთი ფიზიოლოგიური სტიმულები, თუ როგორც არ თქვა, ზრდის ფაქტორების ნაკლებობა, ამასთანავე ჰორმონული გარემოს ცვლილება, ხოლო ნეკროზი გამოიწვევა არაფიზიოლოგიური დარღვევებით, ну, თქვა, ლიზისური უჯრედების მოქმედებით, ჰიპოთერმიით, სხვადასხვა მეტაბოლური შხამების მოქმედებით, იშემია და ასე შემდეგ. Ნეკროზის დროს ფაგოციტოზი მიმდინარეობს ფაგროფაგების მონაწილეობით, ხოლო აპოპტოზის დროს ფაგოციტოზში მონაწილეობას ღებულობენ მეზობელი უჯრედების და ასევე მაკროფაგები. Ანუ აპოპტოზური ნარჩენების ალაგება შეიძლება თავისთავად აიღონ მეზობელმა უჯრედებმაც კი. Აპოპტოზ ანთებითი პასუხები არ ახასიათებს, ხოლო ნეკროზის ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი თვისება სწორედ ეს არის, რომ მას ახასიათებს ანთებითი პასუხები. Აი ამ სლაიდზე გამოხატულია ის მორფოლოგიური ცვლილებები, თქვათ, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. Ეს არის ჩვეულებრივ ნორმალური უჯრედი. Პირველ შემთხვევაში იგი ექვემდებარება ნეკროზს, მეორე შემთხვევაში ექვემდებარება აპოპტოზს. Ну, ხედავთ, რომ აი სწორედ ნეკროზის დამახასიათებელი გაჯირჯვება, უჯრედის გაჯირჯვება არის გამოსახული აი ამ სლაიდზე, ხოლო ქვევით კი პირიქით ხდება ციტოპლაზმის შემჭიდროება, ხდება უჯრედის კონდენსირება. Ამასთანავე, ესე იგი, თქვათ, ნეკროზის დროს ირღვევა უჯრედის მემბრანის მთლიანობა, აპოპტოზის დროს ხდება დაწყლონება მემბრანი და წარმოიქმნება პატარა აპოპტოზური სხეულაკები. Უნდა ითქვას, რომ თვითონ ეს აპოპტოზური სხეულაკები შემდგომ ექვემდებარებიან მეორად ნეკროზს. Სწორედ ნეკროზის ტიპის პროცესის შედეგად ხდება მათი დაშლა და შემდგომ მეზობელი უჯრედებით ხდება მათი ალაგება.